საქართველოს პარლამენტის აგრარულ საფრთხეთა კომიტეტის 2023 წლის 19 ოქტომბრის სხდომაზე გადაწყდა იუნესკოზე მომუშავე სამეცნიერო სამუშაო ჯგუფის შექმნა. ჯგუფში შევიდნენ კომიტეტის წევრები, აპარატის თანამშრომლები, სამეცნიერო სექტორის წარმომადგენლები, დარგი სპეციალისტები, ექსპერტები. სამუშაო ჯგუფის მიერ გატარებული იქნა მნიშვნელოვანი სამუშაო. შესწავლილი იქნა, აღრიცხული იქნა ხორბლის თესვის, მოსავლის აღების, პურის ცხობის თონეში პროცესები. გადავწყვიტე, რომ პარლამენტის სოფლის მეურნეობის კომიტეტში წამეღო ეს საკითხი. ქალბატონი ნინო იყო მაშინ კომიტეტში, რომელმაც ძალიან ყურადღებით მოისმინა, დაინტერესდა და ჩვენ დავგეგმეთ მაშინ ერთად ცოტა უფრო გაფართოებული ჯგუფის შექმნა, რომელიც ამ საკითხებზე იმუშავებდა და მართლაც ერთობლივი ძალებით გააერთიანა ამან ყველა და ქართული ხორბლის კულტურამ, მისმა სამიწათმოქმედო და პურცხოვის ტრადიციამ შევიდა, ესე იგი, კაცობრიობის კულტურული მემკვიდრეობის ნუსხაში. ეს იდეა მომივიდა იქიდან, რომ ქვევრის ღვინომ გაიარა ეს გზა. ქვევრის ღვინო რო აღიარა იუნესკომ, მას შემდეგ ძალიან პოპულარული გახდა და დიდი სისწრაფით დაიწყო განვითარება. ჩვენი ქვეყნის ფასდაუდებელი სიმდიდრეა ქართული ხორბალი. ქართული ხორბლის ენდემური და ტრადიციული სახეობები, როგორიცაა მახა, ზანდური, კვაწა-ზანდური, კოლხური აზლი, დიკა და სხვანი. ჩვენ კი ვიცოდით, მაგრამ საჭირო იყო მსოფლიოს გაეცნო ამ დიდი კულტურის შესახებ, განსაკუთრებით მათი მონაწილეობა ქართულ ტრადიციებში, წესჩვეულებში, რიტუალებში. დაიგეგმა ექსპედიციები თასა და ბარში, წინასწარ ვიცოდით, სად ითესებოდა ქართული ხორბალი, სად იყენებდნენ ტრადიციებში, რიტუალებში. განვახორციელებთ კიდევაც. დავიწყეთ კახეთიდან, ავიდით თუშეთში, თუშეთიდან გადავინაცვლეთ რაჭალეჩხუმში, სვანეთში, გურიაში და ასე შემდეგ. საქართველოს ინტენსიური მიწათმოქმედების ერთ-ერთი უძველესი კერა არის. ესეც არის ჩვენი სერიოზული წვლილი საკაცობრიო კულტურის ისტორიაში შეტანილი და მიწათმოქმედების ნაწილში განვითარებული იყო კიდევ თავისთავად მემინდვრეობაც და მათ შორის ხორბლის მოყვანის ტრადიციები, რომლის შესახებაც ინფორმაცია, რომ ეს იყო ქართული ყოფის განუყოფელი ნაწილი, ჩვენ მოგვეპოვება უძველესი არქეოლოგიური არტეფაქტებით, მთელი ანტიკური ხანის უცხოელი, შემდგომ ადრექრისტიანული პერიოდიდან ქართული წერილობითი ძეგლებით და შემდგომ უკვე მთელი ამ ხანგრძლივი ისტორიის განმავლობაში ეთნოგრაფიული მასალით დასტურდება, თუ რაოდენ დიდი ადგილი ეჭირა ქართველის ცხოვრებაში, ყოფით ცხოვრებაშიც და რელიგიურ პრაქტიკაშიც ხორბალს და ხორბლისაგან გამომცხვარ სარიტუალო პურთა მთელ მრავალ ფეროვნებას. პატრიარქს უკავშირდება წერილი, რომელიც გაიგზავნა იუნესკოში 2019 წლის ოქტომბერში და ეს წერილი იყო მიმართული იქეთკენ, რომ განსაკუთრებული დაცვის საგანი უნდა გახდეს ქართული ხორბალი, მისი კულტურა, ასე რომ ისტორია დაიწყო აქედან. ჩატარებული იქნა 12 ქართული ხორბლის ჯიშის და სახეობის სრული ნუტრიციული კვლევა, რომელიც ბატონი ბიძინა ივანიშვილის ოჯახმა დააფინანსა 168 კომპონენტზე და სწორედ გამოიკვეთა აი ამ ჯიშების უნიკალურობა რეალურ ჭრილში. თავარი შედეგი, რომელიც დადგა ხორბალთან მიმართებაში, ეს არის აღიარება როგორც ქართული ხორბლის კულტურისა, რომელშიც მოიაზრება სწორედ ეს დიდი ნამოღვაწარი ჩვენი წინათაობებისა, ჩვენი მეცნიერებისა, მათ შორის ხალხური სელექციის შედეგად შექმნილი ჯიშები. ასევე აქ არის ეს ნომინაცია დაკავშირებული რიტუალებთან და ტრადიციებთან, რომელიც თანმდევი იყო ქართული ხორბლის კულტურისა და გრძელდება დღეს. ეს არის ის რეალობა, რომელიც თაობიდან თაობებს უნდა გადაეცეს.
ნომინაცია ძალიან გამართული ფორმატით იქნა წარდგენილი, სრული დოსიე. არ იყო არავითარი დამატებითი, ასე ვთქვათ, კითხვაც კი წარმოქმნილი, თუ იყო დიალოგის ფორმატში, რაც არის ჩვეული რეჟიმი. შესაბამისად მოხდა საბოლოო ჯამში აღიარება ჩვენი ნომინაციის. ოთხი წელია დავხვეწეთ ჩვენი ცხობის ტექნოლოგია. დაახლოებით 9 წელი ცხოვრობდა მონასტერში პური, მაგრამ რადგან დიდი პასუხისგებლობა ავიღეთ, რომ მომხმარებელთან მიგვეტანა პური, გადავწყვიტეთ, რომ მაქსიმალურად ხარისხიანად შეგვესწავლა. შარშან ზაფხულს კრეტაზე გაიმართა ქართული დღეები და თბილისიდან წავიდნენ მომღერლები, მოცეკვავეები, ქართული ღვინო წარადგინეს, ყველი, ჩურჩხელი სამოვლება, ხაჭაპურის ცხობა და შემოგთავაზეს, რომ წაგვეღო ჩვენი პურები, რომ წარგვედგინა ქართული პურის გემოები. წავიღეთ დაახლოებით 5 სახის პური, ჩავაწყეთ დიდ ჩემოდანში და გავემგზავრეთ კრეტაზე ჩემოდნით. და იმდენად მძიმე იყო ჩემოდანი, რომ ეს მოცეკვავე ბავშვები, ბიჭები გვეხმარებოდნენ, მოქონდათ პური და კი ფიქრობდნენ, რომ რა არის ნეტავ ამ ჩემოდანში ესეთი მძიმე. და გამოფენაზე ძალიან მოიხიბლნენ ბერძნები, იყვნენ სხვადასხვა ქვეყნის ტურისტები სხვათა შორის და გამოხატეს ძალიან დიდი აღფრთოვანება ჩვენი პურის გემოზე.